სახელით ამამისად და ძისად და სულისაწმინდისად. სულიერ ცხოვრებაში მრავალი სირთული არსებობს და ჩვენ ამ სირთულებს პერიოდულად ვეხებით და ერთ-ერთი სირთული ეს არის კვლავ და კვლავ გავიმეორებ ახალს არ ვიტყვი, ეს არის ვერ გაგება ქრისტიანობის. ხშირად ადამიანები პირდაპირ ესე ამის დეკლარირებას ახდენენ, ან ქვეცნობიერად ფიქრობენ ესე, რომ იმისათვის რომ ცხონდე უნდა იყო კეთილი. და სიკეთეში ვარჯიში, რომელიც ჩვენ შეიძლება გვაკლდეს, სიკეთეში ვარჯიში არის სულიერი ცხოვრება. რა თქმა უნდა, არც ერთი ჭკუა ყოფილი არ იტყვის უარს სიკეთე რომ სწორია, რომ კარგია, რომ სიკეთე უნდა ვაკეთოთ. მაგრამ ძალიან ხშირ შემთხვევაში, როდესაც აქცენტი კეთდება სიკეთეზე, რომელსაც ადამიანები ზოგადად ჩავდივართ ამ სოფელში, ჩვენ სწორედ ვცდებით იმ გზას, რომელიც ვიწრო და ეკლიანია, რომელიც ვიწრო კარიბჭის ძიებას გულისხმობს, რომელსაც ბევრი ეძებს და ცოტა პოულობს. იმიტომ რომ სიკეთე, რომელსაც უნდა ჩადიოდეს ქრისტიანი, ეს არის ადამიანური ბუნების თვისება, რომელიც მისი ხატობიდან და მსგავსობიდან გამომდინარეობს და ყველა ადამიანი განურჩევლად ერისა, ეროვნებისა, სქესისა, ასაკისა და რელიგიური კუთვნილებისა. ადამიანები ჩადიან სიკეთეს, ადამიანები სოციუმში ვერ იარსებებენ, თუ ისინი აშკარა ბოროტმოქმედები არიან. და ბოროტმოქმედება იჯება იურიდიული კანონებითაც. და ქრისტიანობის დაყვანა სიკეთემდე, ეს არის ქრისტიანობის, უბრალოდ ქრისტიანობისგან თუ სიკეთემდე დავიყვანთ, არც არაფერი აღარ რჩება, ეს არის სხვა რელიგია ქრისტეს სახელით. აი, ესეთი რამე რო ვთქვათ, სიკეთე თუ სიმდაბლე? მე ვფიქრობ, რა თქმა უნდა, ამათი დაპირისპირება არ შეიძლება, მაგრამ რეალურად ადამიანი შეიძლება იყოს კეთილის მოქმედი, მაგრამ ის არ იყოს მდაბალი. და ღვთისმეტყველნი ეს ამბობენ, ადამიანი თუ არის კეთილი, მაგრამ სიმდაბლეში პრობლემა აქვს, ესეთი ადამიანი შეიძლება ვერ ცხონდეს. ხოლო თუ ადამიანი არის მდაბალი, ჩვენ შეიძლება აღარც კი დავინტერესდეს ის, რა სიკეთეს აკეთებს, და ის სიმდაბლით ცხონდება. აი ამაშია საქმე, რომ სიმდაბლის ვერ გაგება და სიკეთის გაგება, სიკეთის ჩვენეული გაგება, ქმნის იმ პრობლემებს, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ხშირად ქრისტიანობა არ გვესმის. სიმდაბლე საერთოდ ხშირად ვსაუბრობთ, ჩვენ გვახსენებთ იმას, რომ ეს არის განუმარტებელი სათნოება, იმიტომ რომ იგი ღვთის არსიდან გამომდინარეა, ესე თეოლოგიურად თუ ეტყვით, ღვთის ონტოლოგია, ანუ როგორც სიყვარული, სიყვარულის განმარტება ძალიან რთულია, ისე როგორც პიროვნულობის და ისე ასევე, რა თქმა უნდა, სიმდაბლისაც. რას ნიშნავს, როცა ქრისტიანი ამბობს, მე ვარ მდაბალი? ეხლა ჩვენ სიმდაბლესთან დაკავშირებით ბევრი რამე შეიძლება ვთქვათ, ხო? აი სიმდაბლე, ვთქვათ, მორჩილებაში ვლინდება. სიმდაბლე კიდე რაში ვლინდება, ხშირად გვითქვა, სიმდაბლე ეს არის საკუთარი თავის ადეკვატური აღქმა. ადეკვატური აღქმა. რა თქმა უნდა, გავრცელებული არის საერო სივრცეში, ანუ სადაც სარწმუნოება არ არის, სიმდაბლე როგორც სისუსტის ნიშანი. და ხშირად ვამბობ, მაგალითები მოგყავს, მაგალითად აი დავით მეფსალმუნი, ან დავით აღმაშენებელი, უაღრესად თავდაბალი ადამიანები იყვნენ, რომელიც ჩვენგანი იტყვის, რომ ვთქვათ, ისინი სუსტი ადამიანები იყვნენ. სიმდაბლე არ ნიშნავს სისუსტეს, სიმდაბლე საკუთარი თავის ადეკვატური აღქმა, რაც ძალიან კარგად ჩანს როგორც დავითის სამნუნებში, ისე დავით აღმაშენებლის გალობანის სინანულის ანიში და მის საერთო ცხოვრებაში და ასე შემდეგ. ანუ სიმდაბლე არის საკუთარი თავის ადეკვატური აღქმა, როდესაც ადამიანი ხედავს, რომ არის პირდაპირ მემკვიდრე ადამის. და სვიმონ ახალი ღვთისმეტყველი ამბობს, რომ თუ ჩვენ პერსონალურ დონეზე ვერ დავინახეთ, რომ უშუალო მემკვიდრენი ვართ ადამისა, ჩვენ ვერ ვიგრძნობთ მთელი სისავსით მხსნელის საჭიროებას. აი როგორც ადამი აღდგომის ხაზე რომ არის გამოსახული,
სასობით რო შეყურებს უფალს და უძლურებისაგან ხელის ტევანი ჩამოვარდნილი რომ აქვს ეს ჩამოვარდნილი ხელის ტევანი უფალს მაჯაზე უკიდია ხელი არის უძლურების ნიშანი ნიშანი იმისა რომ მას საკუთარი თავის ხსნა არ შეუძლია და ჩვენ ადამიანის გენეტიკური მემკვიდრეობა საკუთარ თავში თუ არ დავინახეთ აი ეს მსგავსი უძლურება ჩვენ ხსნელი საჭიროებას იმ სიმძაფრით ვერ ვიგრძნობთ და სიმძაფრე უკიდურესია ისეთი უკიდურესია რომ ღმერთს მოუწია ჩვენთან ადამიანად მოსვლა. წარმოგიდგენიათ, როგორი უკიდურესი მდგომარეობა ჰქონდა ადამიანს და გვაქვს. ხო და ის სიმდაბლის ერთ-ერთი თვისება და ნაყოფიც და თვისებაც არის ზუსტად საკუთარი თავის ადეკვატური აღქმა, რომ დაინახო რა მდგომარეობაში იმყოფები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და იგზნო მთელი სისავსით საჭიროება მხსნელისა და საკუთარ უღმერთობაში მყოფმა, ანუ საკუთარ შინაგანი ცხოვრების აუცილებლობაზეც მიგვანიშნებს, ხო ეს სიტყვები, საკუთარ უღმერთობაში მყოფმა დავინახოთ საკუთარი ჯოჯოხეთი და იმ საკუთარი ჯოჯოხეთიდან ამ ჯოჯოხეთით დაუძლურებულებმა ადამიანის მსგავსად მოუხმოთ უფალს და უფალი ჩამოვადა ამოგვიყვანს. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე სიმდაბლეს ერთ სიმდაბლე არის ერთ-ერთი ნიშანი სიყვარულის, ამაზეც ხშირად საუბრობ. პავლე მოციქული ამბობს, რომ გახსოვთ, სიყვარული არასადა დავარდების და მამები გამარტავენ არ დავარდება, იმიტომ რომ ისიქი თქვენოთ აღარაფერია. ანუ უკიდურესი სიმდაბლე ნიშანია დიადის სიყვარულისა. ხო და აი ჩვენ საკუთარი თავის ადეკვატური აღქმა რომ მოვახდინოთ, ამისათვის სიმდაბლის სათნოება გვჭირდება. და ღმერთთან დაკავშირებით, ну, რა თქმა უნდა, ის რაც ჩვენ რაში ჩვენ გვეხმარება, ხო, საკუთარი თავის ხედვაში, საკუთარი დაცემულობის ხედვაში, სიმდაბლის ამ გაგებით ღმერთთან სიმდაბლე საჭირო არ არის თავის თავაცხადია. მაგრამ უცნაური ის არის, რომ აი მორჩილების თვალსაზრისით და სრულყოფილი უსრულყოფელესი სიყვარულის თვალსაზრისით ღმერთს აქვს სიმდაბლე. იმიტომ რომ შიდა ცხოვრებაში ყოვლადწმინდა სამების პირნი ერთმანეთის მორჩილებით ცხოვრობენ, თუ შეიძლება ასე ადამიანურად ვთქვათ. და ამას ხშირად აქცენტირებს ამაზე უფალი, როგორ ემორჩილება ის მამას, როგორ აღასრულებს იგი მამის ნებას, როგორ ემორჩილება სულიწმინდა ღმერთს. ესეც ჩანს მინდა წერილში, სულიწმინდა ღმერთი როგორ ემორჩილება ასევე მას, ესეც ჩანს წმინდა წერილში და мама როგორ ემორჩილება ძეს, როცა ძე მას ისეთ რამეს თხოვს, მაგალითად ლაზარეს გაცოცხლებას ასე შემდეგ. ანუ ძალიან კარგად ჩანს აი ეს სიმდაბლე, მორჩილებაში გამოვლენილი სიმდაბლე, როგორ კარგად ჩანს მორჩილებაში გამოვლენილი სიმდაბლე იესო ქრისტეში და ასევე სიყვარულში გამოვლენილი სიმდაბლე, როცა იგი თავს წირავს ჩვენთვის და აი ჩვენ ერთის ხრივ დავინახავთ რა ჩვენში რომ ადამიანის მემკვიდრენი ვართ, მე როცა ჩვენ ხსნელი საჭიროებას გზნობთ და მოუხმობთ მას, ჩვენში შემოდის რა უფალი, მკვიდრდება ჩვენში, ჩვენ ვხდებით ქრისტეს მემკვიდრენი, როგორც პავლე მოციქული ამბობს, თანა მემკვიდრენი და ამასაც აი როგორც სიმონ ახალი ღვთისმეტყველი ამბობს, ადამიანი როგორც იმას გზნობს, რომ ის ადამიანის გენეტიკური მემკვიდრეა და შესაბამისად წარწმედილია, ასევე ადამიანი უნდა გზნობდეს, რომ ქრისტეს მემკვიდრე ხდება, თანა მემკვიდრე ქრისტესი და შესაბამისად ცხონებულია. ანუ წარწმედულობა ჩვენი ბუნებრივი მდგომარეობაა, რომელსაც იგივე სიმონ ახალი ღვთისმეტყველი ამბობს, რომელსაც ადამიანი არასწორი ცხოვრებით თუ ცხოვრობს, კიდე უფრო და მეტად და მეტად მეტად ამძაფრებს და უფრო მეტად მძიმეს ხდის, ხოლო გადარჩენა, ანუ ცხონებულობა, ეს არის საჩუქარი ღვთისა, რომელიც მე ამ საჩუქარს მაძლევს იმით, რომ იგი ადამიანად მოვიდა და თავის ნაწილი გამხადა. ოღონ ეს რომ მოხდეს, ამისათვის საჭიროა მე მის საჭიროებას გზნობდე. და რადგან იგი განხორციელებული სიმდაბლე, ანუ ფაქტობრივად მე უნდა ვგზნობდე სიმდაბლის საჭიროებას. სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ეს ჩვენთვის.
სასიცოცხლო და რაც შეეხება სიკეთეს, რა თქმა უნდა სიმდაბლე სიკეთეს კი არ ეწინააღმდეგება, უბრალოდ სიმდაბლე აკეთილშობილებს ყველა იმ სიკეთეს, რასაც ადამიანი ჩადის და სიმდაბლის გარეშე ყველანაირი სიკეთე არის პატივმოყვარეობის და სიამაყის შხამით მოწამლული, რომელსაც ჩვენთვის არანაირი სარგებელი არ გამოაქვს. შეგვეწიოს უფალი და მოგცეს სწორი ხედვა მისკენ მავალ გზაზე. Mudam saqlevia chventvis is saidumloeba, rasats khvtis gankatsebis saidumloeba kvia, romasats chven khristianobas uzodebt. Imiton rom es arasodes ar moxteba, ise ro chven vitqvit ro ki qolaferi uke vitsit gaviget, tundas teoriulat da modi ekhla sakme gavaketot. Teoriulatas amouzoravia. Khlo rats shekhoba praktikas, visats tsotati maints aqs gamustileba sakutar tavze დაკვირვებისა, სწორედ აი ამ სიმდაბლის სათნოების თვალსაზრისით, ჩვენ სრული ბანკროტნი ვართ, ეს უნდა დავინახოთ. სრული. Და ამიტომ ძალიან ბევრი გვაქვს სამუშაო საკუთარ თავზე და თუმცა ჩვენ საუბრობთ ღმერთის განცდაზე საკუთარ თავში, კი, ხანდახან ღმერთი უკიდურეს სიამაყეში შეიძლება ვიყოთ და მაშინ საჩუქრად გამხნევების თვალსაზრისით სტიმულის მოსაცემად ჩვენს გულს შეეხოს უფალი და რომ გამოგვაფხიზლოს იმედი მოგცეს და ასე შემდეგ. მაგრამ ის რომ ადამიანს ჰქონდეს მუდმივი ღმერთის განცდა საკუთარ თავში და მუდმივად უხაროდეს, მარადიული სიხარული ჰქონდეს და ასე შემდეგ, როგორც აი პავლე მოციქულის სულის დუღარება, ამას ჭირდება მუდმივი სიმდაბლის მდგომარეობაში ყოფნა და თუ არ ვწდები ისააკასური, რომელიღაც დიდი ძველი მამა ამბობს, რომ ადამიანს რომ ქონდეს მოუკლებელი სიმდაბლის სათნოება, იგი სულ ღმერთის ხილვაში იქნება. და ეს ღმერთის ხილვა მის გულს არასოდეს არ მოაკლდებთ. აი ესეა და ჩვენც ამისთვის არა ვართ აქ, ეს გვინდა. ამიტომ შეგვეწიოს უფალი და მოგცეს სიბძნე, გონიერება და შრომის უნარიანობა, რომ მოვიხვეჭოთ ეს უმთავრესი სათნოება მაცხოვნებელი. Ამინ, მადლი უფლისა ჩვენისა, იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.